გიტარო, სიმო, რა გიტარო, მე ახახი. მიდი, მიდი. რა გამოგიტარო, ა? ეე, ძმაო, შენ ხო არ გაგიჯდი, რას ამიჭიკჭიკდი აქ, ეხა რა გიდა? აუ, რა რა მინდა, რა ცინკაო, ძმაო, მაგას გეუნები თავიდან. არ მაინტერესებს. ბიჭო, თავი დამალე. ისე ბიჭო, ჩიტებმა გადაიფინეს აუყევი. აი ბიჭო, არ გამოატარო ჯვარი და ვსო რა საყაყი. რა ჯვარი, ბიჭო, რა ჯვარი, კი არა ყვავი არ უნდა გამოატარო, ძმაო და ამიჭიკჭიკდი აქ მართლა, აღარ მაინტერესებს. არ გამოატარო თავი და ვსო. აი, რა გამოგიტარო, მაშინ. ისი მოეშლება იქნება. რა გამოგიტარო, ა? ყვავს, აი ნახა და ვის მოუშ. ოჰ. გაგჭირს ბიჭო? რა დაგემოს? რავი, რაღაცა გულზე სიმონ. რავი, ხო არ დაურეკო სასმელს? ის დედავატი. შე, ბიჭო, ხო არ გამ რა? არა, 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 ძმაო, არ გული მართლა აწუხებს, ძმაო. რა გული არ აწუხებს? წეღა ყავებმა შეგაწუხეს, ეხა გული მერი აგურის შეგაწუხებს. ას კვირი ბიჭო, შენ აგახავს, მე ბიჭო, შემოგი არა და რა? შემოგი არა, არა, ის კიდე ციკაობს, აბა. ბიჭო, არ გამოატარო და ვსიო, არც ყავი გამოატარო და არც. აი, რა გამოგიტარო? ყავს დაგურს, დავინახავ და აქ მოგიყავ. ბიჭო, მიხდება თვითონ რა? რა გამოგიტარო? მაშინ მითხარი. მალე ქენი ბიჭო, თამაში მინდა, ჩემ გელოდებით ამდენი ხანი. ავე მარია სანტა ლუჩი. ჯვარი გამომიტარეთ ხო და მან ბარი მომცა. არა გაშე, ბიჭო, რაღაცა ნორმალურად ქენი ბიჭო. ხო და ხო უნდა იყო, რა სამწევი? როდის გიგალობია? შე ჩემო, ეხა რო დაიწყე გალობა. გამოვაწარე, რა თქვა? არ ამინდა მე, რა მინდა ზმაო? აი, რა გინდა ბოლობა? აბი, აკა ატრაკეს მენა საქმეზე. აი, რა გინდა ზმაო გამო?